მოგესალმებით. მადლობა რომ ესწრებით ჩვენს პრესკონფერენციას. ჩვენი თქვათ პრესკონფერენციის თემა ისევ 8 თებერვლის დღეს განვითარებულ მოვლენების ირგვლივ იქნება. ჩვენ ვფიქრობდით რომ დაგვემთავრებია ამაზე საუბარი, მაგრამ ნაციონალურ მოძრაობა და ის ადამიანები, რომლებმაც თვითონ პროვოცირება გაუკეთეს ამ ინციდენტს არ ჩერდებიან. მინდა მე კონკრეტულად ვილაპარაკო ერთი მიმართულებით. ახლა ცდილობს ნაციონალურ მოძრაობა რაღაც წამებულის მანტიის მორგება საკუთარ ტანზე და გაჰყვირის იმას, რომ ისინი როგორი ჩაგრებიან, ისინი რასაწყლები არიან და როგორი დევნება საქართველოში განსხვავებული აზრი და ერთ-ერთი მათი მიმართულება არის აღებული იქითკენ, რომ თითქოს უნდათ რომ ეს აქცია დაუკავშირონ რაღაცნაირად ქართულ ოცნებას და პრემიერ-მინისტრს. მინდა სრული პასუხისმგებლობით განვაცხადო, რომ ეს აქცია იყო თავიდან ბოლომდე ჩვენს მიერ ორგანიზებული, პოლიტპატიმრების მიერ ორგანიზებული. მოგეხსენებათ, რომ მიხეილ სააკაშვილის რეჟიმმა რა პირობები შეგვიქმნა, რა პირობებში გვამყოფა, რა გააკეთა იმისათვის, რომ კონკრეტულად ჩემი როგორც ლევან გოგიჩაიშვილის სიცოცხლე განადგურებულიყო. შესაბამისად, პირადად მე არ მჭირდება თქვათ არავის მითითება იმასთან დაკავშირებით, თუ რა უნდა გავაკეთო იმისათვის, რომ სააკაშვილს საერთოდ არა მარტო პოლიტიკური მომავალი, არამედ ადრე თუ გვიან ვიხილოთ იგი განსაჯელის სკამზე. ასევე არიან ჩემი მეგობრები, რომლებიც ესე ფიქრობენ, არ მგონია 190 კაცს, იმ 190 პოლიტპატიმარს, იმ რამოდენიმე ათეულ დევნილს, იმ ადამიანებს, რომლებიც ეხა ელოდებიან პოლიტპატიმრის სტატუსს, ჭირდებოდეს ვიღაცის მითითება, როგორ უნდა მოექცეს, ან რა უნდა გააკეთოს იმისათვის, რომ მიხეილ სააკაშვილს შეექმნას როგორც პოლიტიკური, ასევე სხვა პრობლემა. ყველაფერი ის იქითკენ მიყავთ, რომ ადამიანებმა აჩვენონ საკუთარი, რომ ისინი არიან რაღაცა დევნილები. მინდა შევეხო გუშინდელ ფაქტს და კიდევ ერთი დადასტურება იმისა, თუ რა პროვოკატორები არიან და რას აკეთებენ და რა უნდათ გააკეთონ, არის გუშინდელი ფაქტი მაესტროს ეთერში, როდესაც რატიანმა პირდაპირ გადავიდა აგრესიაზე. ისინი უკვე ვეღარ ეგუებიან იმ აზრს მათ შესახებ, რასაც ისინი წარმოადგენენ 9 წლის განმავლობაში ნაციონალურ მოძრაობას. გარდა იმისა, რომ ქართული ერისათვის ამოეხადა სული და მიეყენებინა შეურაცხყოფა, არ გაუკეთებია არაფერი. არაფერი არ არის იმასთან შეფარდებით, რაცაც წარმოადგენს ადამიანის სიცოცხლე. და ეს ადამიანები წლების განმავლობაში ადამიანს უბედურებდნენ და უნადგურებდნენ სიცოცხლეს. დიახ, ისინი არიან მკვლელები, ისინი არიან ნაძირლები, ისინი არიან ამ ქვეყნის დამაქცევრები, როგორც უნდათ ისე გაიგონ. მათ გააკეთეს ყველაფერი ამ ქვეყანაში ადამიანის უფლება არ ყოფილიყო გარანტირებული, ადამიანის სიცოცხლეს არ ქონოდა ფასი, ისინი რაღაც თავიანთი კერძო პატარა ელიტური ინტერესების გამო წირავდნენ ფაქტობრივად თქელ ქვეყანას. და ამის დასტურია მათი დღევანდელი ფსიქოლოგიური განწყობა, მათი ფსიქიკა. მე ვფიქრობ, რომ ისინი უკვე აღარ არიან ადეკვატურები. მე ვფიქრობ, უკვე დრო არის დავიწყოთ საზოგადოებამ ფიქრი იმისა, რომ გასამართლდეს სააკაშვილის რეჟიმი, გასამართლდეს აუცილებლად, როგორც ფაშისტები გასამართლდნენ გერმანიაში და იაპონელები გასამართლდნენ აღმოსავლეთ აზიაში. ასე უნდა შედგეს ნიუნბერგის ტიპის პროცესი, სადაც ყველაფერს დაერქმევა თავის სახელი. დაერქმევა ყველა სააკაშვილის ქმედებას სახელი, ვანო მერაბიშვილის ქმედებას თავის სახელი. ისინი ჩემთვის არ განსხვავდებიან იმ ბოლშევიკების და ფაშისტებისგან, რომლებმაც ათეულობით მილიონი ადამიანის სიცოცხლე შეიწირეს. იქიდან გამომდინარე, რომ საქართველოს უბრალოდ არის პატარა ქვეყანა, ის მასშტაბები ბუნებრივად არ არის, მაგრამ ფარდობითად რო ავიღოთ, 9 წლის განმავლობაში საქართველოში სააკაშვილის რეჟიმმა შეიწირა რამოდენიმე 1000 ადამიანის ცხოვრება. მე პირადად ვარ მომსწრე და ჩაკუთარი თვალებით მაქვს ნანახი ყოველ ღამე გლდანში, როგორ გადიოდა მანქანა და გარდაცვლილი პატიმრები, გვამები გადიოდა მორგიდან. მე უყურებდი მორგს, როგორ ასვენებდნენ ყოველდღიურად რამოდენიმე ადამიანს და გადაამრავლეთ მინიმუმ მარტო ციხის და გლდანიდან გამოსვენებული ადამიანი თქვათ წელიწადის დღეზე და მე გაამრავლეთ 9-ზე და მივიღებთ ციფრს,
რომელიც სააკაშვილის რეჟიმმა შეიწირა საქართველოში. ეს არის დამნაშავე რეჟიმი, ეს არის კრიმინალური რეჟიმი და მე მოუწოდებ ხელისუფლებას და ყველა იმ საზოგადოებრივ ჯგუფებს, რომ დავიწყოთ უკვე ფიქრი სერიოზულად იმისათვის, რომ ეს ბანდა დავსვათ განსაჯელის სკამზე. კიდევ ერთხელ ვადასტურებ, რომ ჩვენი ის 8 თებერვლის ჩატარებული აქცია არ იყო არანაირად სხვის მიერ ორგანიზებული, არ იყო მითითება არანაირი, ეს იყო ჩვენს მიერ დაგეგმილი და არ არსებობს დედამიწაზე ადამიანი, რომელიც მე მიმითითებს, რა უნდა გავაკეთო იმისათვის, რომ სააკაშვილს შეუქმნა პრობლემა. ეს მოდიოდა ჩვენი ბუნებრივი, ეს იყო ჩემი და ჩვენი მეგობრების ბუნებრივი მოთხოვნილება და ამას ჩვენ გავაგრძელებ აუცილებლად მომავალში, მაგრამ გავაკეთებთ ისე, როგორც იქნება საჭირო, მივმართავთ იმ ზომებს, რა ზომებიც იქნება საჭირო გასაკეთებლად, მაგრამ ჩვენი ქმედება არასდროს არ გავა კანონის ფარგლებიდან, იმიტომ რომ ჩვენ გვესმის რას ნიშნავს ამ ქვეყანაში იყოს დაცული კანონი და კანონს ვემორჩილებოდეთ, იმიტომ რომ უკანონობამ და განუკითხაობამ და მხედრიონის ტიპის პარტიის ჩამოყალიბებამ და სახელმწიფო და კანონის დონეზე ამის ბრჭყალებში გაправება მიგვაღებინა ის სურათი, რაც ჩვენ მივიღეთ ბოლო 9 წლის განმავლობაში. დაამთავრდა ამ ქვეყანაში საბჭოთა კავშირი, დაამთავრდა ამ ქვეყანაში ტირანიობანა, დიქტატორობანა და ვეღარასდროს ვეღარ იქნებიან ქვეყანაში იმ ტიპის მმართველები, როგორიც იყო სააკაშვილი, მიხეილ სააკაშვილი. მიხეილ სააკაშვილი არის ქართული ისტორიისთვის სამარცხვინო ლაქა, ერთ-ერთი მე არ გავამასხავებ მას ავგიორგისაგან, რომელიც ზუსტად ისევე ებრძოდა თავის ერს, როგორც ებრძოდა სააკაშვილი და კიდევ ერთხელ ყველას მოუწოდებთ, რომ დავიწყოთ სამართლებრივი დევნა ამ რეჟიმის. დიდი მადლობა. ლევანი გააგზელებს ჩიტაძე და შემდგომ ჯაბა ჯიშკარიანი. მეც მოგესალმებით რა თქმა უნდა. რაც ყველაზე მთავარია მე გავაკეთებ სერე იურიდიულ შეფასებას, რაც მოხდა 8 თებერვალს და რაც მომდევნო დღეების განმავლობაში ხდებოდა. მე ვფიქრობ, რომ პროკურატურას ნამდვილად მართებს უფრო მეტი ყურადღება და ნამდვილად მართებს სამართალდამცველ ორგანოებს ნამდვილად მეტი ყურადღება, ხოლო ამ განცხადებაში შეიძლება ჩვენ დავეთანხმოთ უმცირესობის წევრებს, თუმცა მათივე საზიანდოთ რა თქმა უნდა, იმიტომ რომ სერგო რატიანმა გუშინ ჩაიდინა ხულიგნობა და ისჯება სისხლის სამართლის კოდექსით და ითოლისწინებს პატიმრობას. ამასთან ერთად სერგო რატიანმა 8 თებერვალს ჩაიდინა ანალოგიური დანაშაული, ეს არის ორი სხვადასხვა დანაშაული სისხლის სამართლის კუთხით. ამასთან ერთად მდგომარეობის პროვოცირება, რაც მოხდა რეალურად 8 თებერვალს ბიბლიოთეკასთან დაიწყო უგულავამ და მისმა მეგობრებმა. ამასთან ერთად იქ ძალიან ბევრი ადამიანი დაზარალდა და დაზიანდა და სამწუხაროდ მხოლოდ აქციის ორგანიზატორები და აქციის მონაწილეები იქნენ დაკითხულები და დაპატიმრებულები, ხოლო ის ადამიანები, ვინც გამოიწვია ეს პროვოკაცია, ვინც არ ისარგებლა სხვა ორი ალტერნატიული დერეფნით, არც ერთი მათგანი არ არის ამ ეტაპზე არც დაკითხული და არც დაკავებული, მაშინ როდესაც სახეზე გვაქვს არაერთი მძიმე დაზიანება. მე ვფიქრობ, რომ ქართულ საზოგადოებას ნამდვილად უნდა აჩვენოს ხელისუფლებამ კანონის ძალა და ნამდვილად უნდა დაიწყოს რეალური მოქმედებები საგამოძიებო და ნამდვილად უნდა დაემსგავსოს პროკურატურა პროკურატურას და სულ მცირე სერგო რატიანი აქამდე უნდა დაკითხულიყო ძველ საქმეს. არათუ ეხა გუშინ ჩადენილ პირდაპირ ეთერში ჩადენილ დანაშაულს. ამასთან ერთად მე მინდა გავიხსენო ბობოხიძის ხულიგნური ქცევა პარლამენტის შენობაში, როდესაც მან ხელი გაარტყა პარლამენტის ერთ-ერთ წევრს. ალბათ გახსოვთ. და არც ერთი მათგანი არ არის დაკავებული და დაკითხული და აქციის მონაწილეები, რომლებიც ციხეებში იჯდნენ წლების განმავლობაში, უყურებდნენ გაუპატიურებას და ცემის კადრებს, როდესაც მათ აწამებდნენ ესეთ ადამიანებთან, ესეთი მწამებელი რეჟიმის იდეოლოგები, უგულავა და მისი მეგობრები და ახალაიას ფანები მიდიან და შეურაცხყოფას აყენებენ, რა თქმა უნდა ადამიანი თავს ვერ შეიკავებს და ადეკვატურ რეაქციას გამოიწვევს ეს ყველაფერი. მე ვფიქრობ, რომ მამალაძე არის იყო ღირსების პატიმარი, ეხლა იცით ის გათავისუფლებულია და 2000 ლარიანი
გირაო შეეფარდა ამ ეტაპზე, ის იყო ღირსების პატიმარი, თუ კი ის კიდევ მოხდება სასჯელახსრულებით დაწესებულებაში, მე ნამდვილად ძალიან თამამად დაუდგებ იმას გვერდზე და ნამდვილად ძალიან თამამად ხარს დაუჭერ მის გათავისუფლებას, რა თქმა უნდა, ყოველგვარ ძალადობას ჩვენ გმოვთ და დავგმოვთ, თუმცა ძალადობის გამოწვევი მიზეზი 9 წლის განმავლობაში იყო ხელისუფლებაში და ეხლა აგრძელებს ძალადობას და ძალადობის ინსცენირებას. და როდესაც ნაციონალური მოძრაობა საუბრობს დაზარალებულებს და ჩიორა თაქთაქიშვილის და სხვა ადამიანის ფოტოებს და კადრებს ატრიალებენ, გაიხსენონ 26 მაისს რა გააკეთეს. და 26 მაისს ის ადამიანები, რომლებიც ქუჩაში დაყარეს, იმ ადამიანების ოჯახის წევრები, რომლებიც დახოცეს ოპერაცია ალყის დროს, როდესაც აქციაზე მოვიდნენ და უგულავა და სხვა ადამიანები მიდიან და აყენებენ შეურაცხყოფას, მაინტერესებს სხვა რა რეაქციას ელოდნენ. და კიდევ ერთხელ ვაფიქსირებ, ძალიან კარგია, რომ პროკურატურა და სამართალდამცავი ორგანოები დაემსგავსდნენ რეალურად დემოკრატიული ქვეყნის სამართალდამცველებს და პროკურატურას, თუმცა მე ვფიქრობ, რომ მათი საქმიანობა კიდევ არაეფექტურია, იმიტომ რომ რეალურად არ ხდება დამნაშავების, არც დაკავება და არც დაკითხვა. ჩვენ რა თქმა უნდა ყველაფრისთვის ვიყავით მზად. ჩვენ ამ წლების განმავლობაში არაერთი მსგავსი ღონისძიება გაგვიმართავს, არაერთი მსგავსი ღონისძიება დაგვიგეგმია, თუმცა იმისათვის მზად აქციის მონაწილეები, რომლებიც მოვიდნენ ციხეებიდან, გამოვიდნენ ნაწამები წლების განმავლობაში, როცა გამოვიდნენ გაუბედურებული ოჯახები დახვდათ და სახლკარი ჩამორთმეული. ამ ოჯახების ნერვებს ნამდვილად ჭირდება გაფრთხილება და ესეთი აქციის მონაწილეები, რა თქმა უნდა, ადეკვატურ, ღირსეულ პასუხს გასცემდნენ იმ პროვოკაციას, რაც უგულავამ და მისმა მეგობრებმა განახორციელეს. და ეს იყო, კიდევ ერთხელ ვამბობ, არა ინციდენტი, არამედ ღირსების დაცვა ქართული საზოგადოებისაგან. თუმცა ეს იყო მცირე ფორმებში. პირადად მე და ჩემი მეგობრები ვფიქრობთ, რომ ესეთ დამნაშავე მაღალ შინოსნებს და მაღალი თანამდებობის პირებს საზოგადოებამ თვითონ დამოუკიდებლად ნამდვილად უნდა მოუწყოს აქციები სახლებთან, ნაციონალური მოძრაობის ოფისებთან. მე არ მესმის ამ ადამიანების იმ ნაწილის, რომლებიც მხოლოდ სახლიდან აპროტესტებენ დღესაც, სამწუხაროდ. მე ნამდვილად არ მესმის. და ნამდვილად არ არის საჭირო მითითებები, როდესაც ადამიანები, პირადად მე, ლევან გოგიჩაიშვილი, ჯაბა ჯიშკარიანი, ამდენი წლების განმავლობაში ვიყავით რეპრესირებულები, გვცემდნენ, გვაწამებდნენ ლევან გოგიჩაიშვილის სისხლის სამართლის კუთხით გამოკეტეს და 1000 დანაშაულებების შექმნეს და პოლიტპატიმრებით გავსეს ციხეები. ჩვენ რაში გვჭირდება ვინმეს მითითება, რომ ამ ადამიანების წინააღმდეგ ვიბრძოლოთ მანამ, სანამ ესენი კიდევ გამოდიან და ამ ქვეყნის საწინააღმდეგო განცხადებებს აკეთებენ და ამ ქვეყნის დანგრევას სურთ ისე. რა თქმა უნდა, ამას მითითებები არ ჭირდება და არც ერთ ადამიანს არ ჭირდება მითითებები. თითოეული ადამიანი არის დამოუკიდებელი, თავისუფალი იბადება და თვითონ შეუძლია გადაწყვეტილების მიღება. ამას უკრძალავდა მანამდე ნაციონალური მოძრაობა ხალხს. ყველანი უნდა ყოფილიყვნენ ზომბები და ყველანი უნდა დამორჩილებოდნენ ნაციონალური მოძრაობის იდეოლოგიას. ყველა ადამიანი თავისუფალია. თავისი მოქმედებებით, რა თქმა უნდა, კანონის ფარგლებში. ყველა ადამიანმა უნდა მიიღოს თვითონ დამოუკიდებლად გადაწყვეტილება, როგორ უპასუხებს ამათ 9 წლიან მმართველობას და როგორ უპასუხებს ამ სისასტიკეს, რაც 26 მაისს, 7 ნოემბერს და 2009 წლის 9 აპრილის მოვლენების დროს მათ გააკეთეს და როგორ უპასუხებს ათასობით ადამიანის უკანონო ციხეში ჩაკეტვას, პოლიტპატიმრების ჩაკეტვას, წამებას და გაუპატიურების კადრები გაიხსენით კიდე. როგორ უპასუხებს ამ ყველაფრის შემქმნელებს, უგულავას, ბოკერიას და სხვა ადამიანებს. ყველამ თვითონ უნდა უპასუხოს. მაშინ რა მოხდა ეს, რომ გაიხსენოთ, რა პროცესები უძღოდა ამ ყველაფერს წინ? საინტერესო ფორმულირება იყო, ბიბლიოთეკაში შეჭრით, არავინ არ შეჭრილა. მე და ქალბატონი ნანა კაკაბაძე შევედით შესასვლელში, იქ სადაც ნაციონალური მოძრაობის სიები მიიტანეს და ცდილობდნენ მხოლოდ იმ ადამიანების შესვლას, ვინც მათი მეგობრები და ნათესავები იყვნენ, ვინც მწვავე კითხვებს არ დაუსვავდა პრეზიდენტს. ჩვენ ამ სიებით დავინტერესდით და პირველ რიგში გვაინტერესებდა რა ადამიანები იყვნენ და საიდან იყვნენ, ოფიციალურად გავიგო ამ სააკაშვილის წარმომადგენლებისაგან და ადმინისტრაციისაგან, რაზეც პასუხი ვერ მივიღეთ და ამის შემდეგ ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ აუცილებელი იყო მოგვეთხოვა
10 ადამიანის, 9 ადამიანის დასწრება ამ ღონისძიებაზე. საბოლოო ჯამში ეს ყველაფერი არ დაკმაყოფილდა და ჩვენ გამოვედით გარეთ. შეჭრა იქ არ მომხდარა. თქვენ წინასწარ ინფორმაცია რომ პრეზიდენტი არ მოვიდოდა იმის შეხვედრაზე. ჩვენ გქონდა წინასწარი ინფორმაცია რომ პრეზიდენტი უნდა მოსულიყო ყოველწლიური მოხსენებით საჯარო ბიბლიოთეკის შენობაში და ოდნავ მოგვიანებით მან გადადო ეს შეხვედრა. რა დროს გახდა ეს თქვენთვის ცნობილი? ზუსტ საათს და წუთს რა თქმა უნდა ვერ გეტყვით, თუმცა როგორც კი ეს გახდა ჩვენთვის ცნობილი, ჩვენ გამოვაცხადეთ რომ ჩვენ ეს ინფორმაცია მივიღეთ და აქციის მონაწილეებს მოუწოდეთ დაშლისაკენ, იმიტომ რომ იქ უკვე გასაპროტესტებელი არაფერი აღარ იყო. ანუ ამ კითხვას რატომსვა გეტყვით? გამარტა რამდენიმე დღის წინ ნანა კაკაბაძესთან ჰქონდა ინტერვიუ და მან მითხრა რომ აქციამდე, ანუ სანამ მოვიდოდა ნაციონალური მოძრაობის წევრები, იქამდე ცოტა ხნით ადრე დაცვამ უკვე იცოდა რომ პრეზიდენტი იქ აღარ მოვიდოდა. ამაზე ვერაფერს ვერ გეტყვი. თქვენ არ გაქვთ ამის შესახებ ინფორმაცია? ვერ. ეხლა ჯაბა პოლიციას უნდა დაეკავებინა ადგილზე სულმცირე რატიანი, სულმცირე, იმიტომ რომ პოლიციის თანამშრომლები იმყოფებოდნენ ინციდენტთან ძალიან ახლოს, სადაც მოხდა აქციის მონაწილეებსა და ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლებს შორის დაპირისპირება და უნდა მომხდარიყო სერგო რატიანის დაკავება, უნდა მომხდარიყო რამოდენიმე ნაციონალური მოძრაობის წევრის დაკავება, რომელთა აგრესიული ქმედება და ფიზიკური შეურაცხყოფის ფაქტები თქვენი ტელევიზიების ეთერით ჩვენ ვიხილეთ და ამ ადამიანების ამოცნობა ჩვენ შევძელით და პოლიციის თანამშრომლებს იქვე უნდა განეხორციელებინათ ეს ღონისძიებები, რათა ეს ადამიანები მოეცილებინათ ამ ადგილიდან, წაიყვანათ შესაბამისი ღონისძიებები გაეგრძელებინათ, დაკითხვა რა თქმა უნდა დააღწიოთ შესაბამისი საქმე სისხლის სამართლის კუთხით. რაც შეეხება სხვა ინციდენტის სხვა დეტალებს, ამაზე ჩვენ ძალიან ბევრი ვისაუბრეთ და თუ გაინტერესებთ, კი ბატონო, კიდევ მეტ დეტალზე მექნება საუბარი. მოგესალმებით. მეც აგრეთვე მინდა 2-20 წუთი შევიხო 8 თებერვალს, ეს რა თქმა უნდა იყო ქართული საზოგადოების განაჩენი ნაციონალურ მოძრაობაზე. თქვენ კარგად მოგეხსენებათ თუ რა დღეში ჩააგდეს ამ ადამიანებმა ქართული ხალხი წლების განმავლობაში, მათი სახელმწიფო პოლიტიკა იყო გაუპატიურების პოლიტიკა, ხალხის დამცირების პოლიტიკა, შეურაცხყოფის პოლიტიკა, სიცოცხლის უფლების ხელყოფის პოლიტიკა და ყველაფერი ის, რაც ხდებოდა ჩვენ ქვეყანაში, რომელსაც ერქვა ქართული ხალხის გაუბედურების 7 წლიანი თუ 9 წლიანი პროცესი, ამ ყველაფრის ბოროტების ღერძი და წყარო მთავარი იყო მიხეილ სააკაშვილი. იქ არ იყვნენ მარტო თქვენ როგორც მოგეხსენებათ და ალბათ ყველამ ნახეთ ის 190 პოლიტპატიმარი, იქ იყო სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლები, მათ შორის მეც და ძალიან ბევრი ადამიანი, რომლებიც აპროტესტებენ სააკაშვილის იქ მისვლას და საერთოდ სააკაშვილი წლების განმავლობაში იყო განებივრებული წინასწარ სიით შერჩეული თუ წინასწარ სიით შედგენილი რაღაც აუდიტორიის მსგავს აუდიტორიის გავსებას და მხოლოდ თავის ადამიანები უქმნიან მას ფუფუნებას და კომფორტს რო არ დაესვათ მწვავე კითხვები და სწორედ ამიტომ მივედით ჩვენ ყველანი იქ. პოლიტპატიმრებს უნდა დაესვათ კითხვები თუ რატო ჩააგდეს ეს ადამიანები ამ დღეში, საზოგადოებას უნდა დაესვა კითხვები, რაც შეეხება ჩემს ფრაგმენტს, რაზეც მიჩივიან ნაცმოძრაობის წევრები, ეს არის უბრალოდ სასაცილო და მეტი არაფერი. ამასთან დაკავშირებით მე პოლიციამ დამკითხა, თქვენ ალბათ არ გაქვთ ამასთან დაკავშირებით ინფორმაცია, ვინაიდან ეს ფაქტი ჯერჯერობით არ გახმაურებულა. მე მივედი საჯარო ბიბლიოთეკასთან ჯორჯაძის ქუჩის მხრიდან, ეს არის ქაშვეთის ეკლესიასა და საჯარო ბიბლიოთეკას შორის, სადაც ჩავრთე საბჭოთა კავშირის სიმნი, ვინაიდან მე ვფიქრობდა ჩვენ წლების განმავლობაში ამ ჰიმს ურთავდით ნაცმოძრაობას, საბჭოთა პოლიტიკა და ნაცმოძრაობის პოლიტიკა ერთმანეთისგან სამწუხაროდ არაფრით არ განსხვავდებოდა და რეალურად 1 ოქტომბერს დამთავრდა საბჭოთა მმართველობა და საბჭოთა პოლიტიკა საქართველოში, ვინაიდან საქართველოს არ ყოლია იმდენი პატიმარი არასოდეს თუ არ ჩავთვლით სააკაშვილის ეპოქას, რამდენი წყავდა საბჭოთა მმართველობის დროს. სწორედ ამას ემსახურებოდა. შემდეგ რაღაც აჟიოტაჟი და რაღაც ჭორები ააგეს, რომ თითქოს მე მიყვარს საბჭოთა კავშირის სიმნი და რუსეთუმე ჯაბაჯიშკარიანი და ასე შემდეგ და ეს საერთოდ ხელისუფლების სტილია ასეთი და მისი ასე ვთქვათ ბინძური პოლიტიკის ნაწილია. მე კიდევ ერთხელ ვადასტურებ, რომ დიახ, მე ჩავთვლი საბჭოთა კავშირის სიმნი, რომელიც ეძღვნება ნაციონალურ მოძრაობას და მიხეილ სააკაშვილის მიერ გატარებულ პოლიტიკას.
რომელსაც ყავდა უამრავი პოლიტპატიმარი და არაფრით არ განსხვავდებოდა კიდევ ერთხელ ვიმეორებ იმ მენტალიტეტისგან, რასაც ატარებდა საბჭოთა ხელისუფლება. ერთი-ერთი ჯდებოდა. რაც შეეხება მინდა ორი სიტყვით შევეხო გუშინდელმოხდარ ინციდენტს, ბატონი დავითაშვილის და რატიანის შორის მომხდარ დაპირისპირებას, თქვენ და საზოგადოებამ ძალიან კარგად იხილა რეალურად რა ხდებოდა მაესტროს აუდიტორიაში, პროვოცირება დაიწყო რატიანმა, შემდეგ ჭიქა დაუხეთქა და დაუმტრია, ტკინაღამ თავზე დაამტრია ქალბატონ სიჭინავას და შემდეგ დავითაშვილი გამოიწვია მან ფიზიკურ შეხლა-შემოხლაში. პირველიც მან გამოიყენა ძალადობა და საერთოდ დასტურდება ამ ბოლო, ასე ვთქვათ, წლების განმავლობაში, რომ ნაცმოძრაობა მიდის ყველაფერზე, ოღონ არ დაკარგოს მან ხელისუფლება. ისინი არიან შოკში, ისინი არიან გაგიჟებული, შეშინებული ჯგუფის პოზიციაში, ვინაიდან მათ დაკარგეს ის, რაც ყველაზე მაგრა უყვარდათ და რისთვისაც ყველაფერს აკეთებდნენ ეს ადამიანები. ეს იყო ძალაუფლება, რომელიც მათ დღეს საბედნიეროდ არ გააჩნიათ და 1 ოქტომბერს ეს ყველაფერი ანულირდა და მათ მხარეს და გადმოვიდა ხალხის მხარეს და მე იმედი მაქვს, რომ პოლიცია, პროკურატურა, ახალი ხელისუფლება, მე ლევანს დავეთანხმები დაინტერესდება და სამოქალაქო საზოგადოებას და ყველა ესე, ასე ვთქვათ, კოორდინირებულად იმუშავებს და იბრძოლებს იმისათვის, რომ საქართველოში სამართალმა პური ჭამოს. მე გულისხმობ ყველა იმ ადამიანის, რომელიც, ასე ვთქვათ, ცდილობდა კანონზე მაღლა საკუთარი პოლიტიკა და საკუთარი ინტერესი დაეყენებინა, ყველა იმ ადამიანის დასჯას და ყველა იმ ადამიანის გამწესება საქართველოს ციხეებში, ყველა იმ ადამიანის, ვინც ხელი მოაწერა ჩემი მეგობრების პოლიტპატიმრების სიცოცხლის უფლების ხელყოფის, თავისუფალი მედიის ხელყოფის და დემოკრატიის მთელი რიგი და ყველაზე ძვირფასი ღირებულებების ხელყოფაში წლების განმავლობაში ყველა ეს ადამიანი უნდა იქნეს აუცილებლად დასჯილი. ჩვენი მთავარი პრიორიტეტი არის ეს დღესდღეობით, რომ სამართალმა პური ჭამოს. თუ ჩვენ გვინდა ვიცხოვროთ ნორმალურ სახელმწიფოში, თუ ჩვენ გვინდა კანონი იყოს უზენაესი ყველასათვის, ჩემთვის, ხელისუფლების წევრისთვის თუ სახელმწიფო მოხელისთვის თუ ნებისმიერი ადამიანისთვის, მაშინ კანონი უნდა იყოს უზენაესი და ყველამ კეთილი უნდა ვინებოთ და ამ პულზე უნდა გვედოს ხელი და ამ მიმდინარეობით უნდა ვიცხოვროთ თითოეულმა ჩვენთაგანმა. ერთი დეტალი მინდა რომ ხაზი გავუსვა, წეგან როდესაც ვისაუბრებთ. როდესაც ჩვენ საუბრობთ უგულავას დასჯაზე და უმოქმედობაზე, სამართალდამცავი ორგანოების, მე ძალიან კარგად მის ერთ მხრივ რატო ხდება ეს ყველაფერი, იმიტომ რომ დასავლელი პარტნიორები შეშფოთდებიან, როგორ შეიძლება უგულავას დაკავება, ალბათ არ ვიცი. მე ვფიქრობ, რომ ყველა ადამიანი არის თანასწორი და არა მარტო მე, ეს არის საერთაშორისო სამართლით გამყარებული არგუმენტი, რომ ყველა ადამიანი არის თანასწორი, თქვენ ალბათ არაერთი მაგალითი იცით. სხვადასხვა ევროპული ქვეყნების დასავლური ქვეყნების პრეზიდენტების დაკითხვის, სასამართლო პროცესებზე სიარულის, მერების და სხვადასხვა პარლამენტის წევრების დაკითხვების არაერთი ფაქტი ვიცით. მე ვფიქრობ, რომ ყველა ადამიანი ნამდვილად არის თანასწორი და ნამდვილად არ შეიძლება ყველაფერი გახდეს ესე თვითონ პოლიტიკური ანგარიშწორების შირიმით მოცული და არ შეიძლება რომ უგულავას ეპატიოს და სხვა ადამიანებს ეს დანაშაული ნამდვილად არ შეიძლება. და ზუსტად ამიტომ ხდება, ცდილობს სამართალდამცავი ორგანოები იმაზე მეტად ლიბერალური იყოს, ვიდრე კანონმდებლობა აძლევს ამის საშუალებას. იმაზე მეტად ლიბერალურები არის. ნაციონალური მოძრაობა კიდევ უფრო მეტ წნეხს და ზეწოლას ცდილობს რომ განახორციელოს ამ ადამიანებს, ხო? სამართალდამცავ ორგანოებს. უგულავას რამდენი ხანი იბარებენ ახლა იმაში პოლიციაში. და ნუ არ მიდის, იმიტომ რომ გადაწყვიტა რომ ძალიან მაგარი ადამიანია, ძალიან მაგარი პოლიტიკოსია და გადაწყვიტა რომ წავიდეს ბოლომდე დაპირისპირებას. პირადად მე ვფიქრობ, რომ ძალიან მარტივად შეიძლება ყველა ამ საკითხის გადაჭრა ჩვენი ქართული კანონმდებლობით, რომელიც ნამდვილად შეესაბამება საერთაშორისო ნორმებს. ყველა ადამიანი გამოსცემაში არის თანასწორი და ნამდვილად არ შეიძლება ჩვენ დასავლელებს უყუროთ, წამს აწევენ თუ დაწევენ რომელიმე დამნაშავე ყოფილი თუ ამჟამინდელი მაღალჩინოსნის დაკავების გამო. გამორიცხულია და ჩვენ ვიმედოვნებთ, რომ ეს დრო ძალიან მალე დადგება. და ამასთან ერთად კიდევ ერთხელ შეგვიძლია პირობა მივცეთ წინა ხელისუფლების მაღალჩინოსნებს, რომ ნამდვილად არ მოვასწროთ. და ეხლა მოწოდებას თქვენ მაინც არ გაუშვით, მაგრამ ნამდვილად გეტყვით, რომ ყველა ჩვენ მეგობარს, ყველა ჩვენ ნაცნობს, ყველა საქართველოს მოქალაქეს მოუწოდებთ, რომ სამართლიანობისათვის ნამდვილად იბრძოლოს თვითონ დამოუკიდებლად. და მიაღწევენ აუცილებლად, უკვე დაწყებულია ეს პროცესი, კარგად იცით და აუცილებლად მიაღწევენ. დიდი მადლობა თქვენ ყველას.